უკრაინაში დაღუპული ვალერი ბაძახუა წალენჯიხაში მშობლიურ სოფელ ჯგალში სამხედრო წესით დაკრძალეს. 23 წლის მებრძოლი უკრაინაში ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში დაიღუპა. ის საქართველოში სამი დღის წინ ჩამოასვენეს. ვალერი ბაძაღუას ცხედარს ეროვნულ სამოსში გამოწყობილი ახალგაზრდები საპატიო ყარაულით დახვდნენ. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში გლოვის ნიშნად საქართველოს სახელმწიფო დროშები დაუშვეს. ჩვენ დღეს უკანასკნელ გზაზე ვაცილებთ წალენჯიხელ ვალერი ბაძაღუას, რომელიც შეეწირა რუსულ სამხედრო აგრესიას უკრაინაში. ეს არის მეხუთე წალენჯიხელი ადამიანი, რომელიც იბრძოდა უკრაინაში და შეეწირა მტრის ტყვიას. დღეს ჩვენს გვერდში არის უკრაინის სამხედრო ატაშე ბატონი სერგეი კრავჩუკი, რომელიც ჩამოვიდა და უკანასკნელ გზაზე ასევე უნდა რომ გააცილოს ვალერი ბაძაღუა. ჩვენ მაქსიმალურად ვუცხადებთ სოლიდარობას თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც იბრძვის უკრაინაში. რა თქმა უნდა, მათი ბრძოლა არ არის მხოლოდ უკრაინისთვის, მათი ბრძოლა არის საქართველოსთვის.